გავუდე, ლიფტში გავიჭედე. და ლიფტში გაიჭედე, ბიჭო, ჩვენ კორპუსში? ხო, მეორე სართულზე ვარ მე მგონი. მე დაიცადე ჩამოვალე ახლავე. კაი. ვაყენებ Windows-ებს 30 ლარი და რეკეთ ვახო. გამოიწერეთ არხი თუ გინდათ, რომ გქონდეთ ბევრი ფუნი. ო მარიკო, აქ ხარ? ხო, კარები არ იღება. დედაბო, რანაირად გაიჭედე, გამაგებინე. ო, მე რა ვიცი, გაიჭედა. დედა, ვის დაუძახო ეხლა? დაიცადე მანდ იყავი. სხვაგან ვერც წავალ. ვაიმე თემური უნდა დამეხმარო გეხვეწები რა, ბავშვი გამეჭედა ლიფტში, ჩემი ბიჭი. რას ამბობ კაცო, მოიცა, რომელი უფროსი თუ უმცროსი? ბიჭო, მე ერთი ბიჭი მყავს, მე უმცროსი რა გჭირს შენ? რა ვიცი რა, გუშინ-გუშინაძეები სუფრაზე რო ვიყავით, რაღაცა უბედური ღვინო ქონდათ ჩამოტანილი რა. უ, იყავი მანდ. მომისმინე. როგორი სუფრა გქონდათ? კი, რა დროს სუფრა, ჰაერი აღარ მყოფი. აი მე ომარიკო წამოდი გეხოწები მომეშველე შენ იჭირიმე რა. თინიკო ბავშვი გამეჭედა გოგო ლიფტში. აი მე აი როგორ მიშინოდა, სულ ამბობდი რომ აი ახლა გავიჭედები, ახლა გავიჭედები მე გოგო ტროსია გამოსასვლელი და ხრიწინით დადის მაღლა ლიფტი. აუ, რამ გაჭედა ეს დედამ. ლილი! ლილი! გარი! ფეხსაცმლის მაშველა უნდა იყოს მანდ გამომაწოდე. მაშველა! იშველა შენ აღმე. მოდი ლილი, მოდი, მომეცი. აჰა თემურე. როგორ ახარ ძია, ხო არ გეშინია? არა, მარა დავიღალე. უდახლას იშვილება კაცო, თავადია გამოგიყვანოთ. აუ, არ იღება რა. ხელოსანი უნდა ამას. და რა გავქნა. ომარიკო ნახე მანდ ლიფტში არ არის გამოკრული ლიფტი ორის ნომერი? არა, მარტო ტორტების ქალის ნომერია. და ელექტრიკი? ელერიკი? ელერიკი რა არის? ელექტრიკი, ბიჭო, ტრიკი, ტრიკი. ვაიმე არის გაიღო მე მგონი. გაიღო, გაიღო. ვაიმე, გამოდი, გამოდი. რა არის ომარიკო, რა დაგექცა ეს ლიფტში? ამას მორწმინდაბ მე.